მართლმადიდებელი სამყარო დღეს ამაღლების დღესასწაულს ზეიმობს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია ტარდება. გორის ღვთისმშობლის შობის სახელობის საკათედრო ტაძარში მრევლი დილიდან შეიკრიბა. საზეიმო წირვა დეკანოზმა გიორგი გაბლიშვილმა აღავლინა. დღევანდელ დღეს აღვნიშნავს მართლმადიდებლური სამყარო ამ ბრწყინვალე დღესასწაულს, მათ შორის ამაღლებას და დატოვებას იმ კურთხევისა, იმ აღთქმისა და იმ ცნებებისა, რომელიც ჩვენ დაგვიტოვა მისი ამ ქვეყანაზე, ამ დედამიწაზე ცხოვრებისას, რომელიც გვასწავლა მისი სწავლების შესაბამისად, დაგვიტოვა ცნება, რომ ვიცხოვროთ ასე. ვულოცავ ყველას ამ ბრწყინვალე დღესასწაულს, ინებოს ღმერთმა მისი მაცხოვრის მადლით, ინებოს ღმერთმა ჩვენი საქართველოს ამაღლება. დღეს არის ძალიან უდიდესი მნიშვნელობის დღესასწაული, რადგანაც დღევანდელ დღეს ამაღლება მოხდა იესო ქრისტესი და ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის არის ეს უდიდესი დღესასწაული. და ფარავდეს დღევანდელი დღის მადლი და უფლის ძალა სრულიად საქართველოს. მართლმადიდებელი ეკლესია მაცხოვრის ამაღლების დღესასწაულს აღდგომიდან მე-40 დღეს მეექვსე კვირის ხუთშაბათს ზეიმობს. წმინდა სახარების მიხედვით ქრისტე თავის მოწაფეებს აღდგომიდან 40 დღის განმავლობაში ეცხადებოდა და სასუფევლის შესახებ მოუთხრობდა.